მეცნიერებმა მზის პანელების ეფექტურობის მნიშვნელოვან გაუმჯობესებას მიაღწიეს. სამეცნიერო ჟურნალ Nature-ში გამოქვეყნებული კვლევის თანახმად, ახალი ტექნოლოგია საშუალებას იძლევა მზის პანელების ეფექტურობა 34%-მდე გაიზარდოს, რაც მნიშვნელოვნად აღემატება დღევანდელ 20-22%-იან მაჩვენებელს. კომპანია ლონგის სპეციალისტებმა ინოვაციური ტანდემური მზის ელემენტები შექმნეს. მკვლევართა დაკვირვებით, ეს ტექნოლოგია მზის ენერგიის უფრო ეფექტურად შთანთქმის საშუალებას იძლევა. სპეციალისტთა განმარტებით, გაუმჯობესებული ეფექტურობა მომხმარებლებისთვის პირდაპირ ეკონომიკურ სარგებელში აისახება. გამოთლების თანახმად, სახლის მფლობელები წლიურად დაახლოებით 27%-ით მეტ თანხას დაზოგავენ ელექტროენერგიის გადასახადებთან შედარებით. სპეციალისტების მოსაზრებით, ეს აღმოჩენა მნიშვნელოვანია მზის ენერგიის განვითარებისთვის ისეთ ქვეყნებშიც კი, სადაც მზიანი დღეების რაოდენობა შედარებით მცირეა. შეგახსენებთ, რომ კომპანია ლონგი მსოფლიოს ერთ-ერთი უმსხვილესი მზის ენერგიის ტექნოლოგიების მწარმოებელი კომპანიაა.